ქართული ოცნების დაკავებულ აქტივისტ სერგო ჩაჩიბაიას სასამართლო პროცესის შესვენების დროს ადვოკატებთან გასაუბრების უფლება ბადრაგმა არ მისცა, რის გამოც დაცვის მხარემ ბრალდებულთან პოზიციის შეთანხმება ვერ შეძლო. ზუგდიდის რაიონულ სასამართლოში გამართულ დღევანდელ სხდომაზე ჩაჩიბაიას მხარემ მოწმე ამირან ქარდავა დაკითხა, რომელმაც სასამართლოს განუცხადა, რომ ჩაჩიბაიას პოლიციამ პროვოკაცია მოუწყო. სერგო ჩაჩიბაია 25 მარტს პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევისა და ცივიარაღის ტარების ბრალდებით დააგავეს. წინა სასამართლოს სხდომაზე ბრალდებულმა განაცხადა, რომ საქმეში არსებული დანამ არ ეკუთვნის და ეს პოლიტიკური პატიმარია. ჩაჩიბაიას საქმეზე მორიგის ხდომა ზუგდიდის რაიონულ სასამართლოში 18 ივნისს გაიმართება. სასამართლო ამ დღეს სწორედ განაჩენის წაკითხვას გეგმავს. აღმოჩნდა, რომ საბადრაგო სამსახურს, ანუ საჯელახსრულების დეპარტამენტს გააჩნია რაღაც შინა განაწესი, რაც სასამართლოზე წარმოდგენილ ბრალდებულს უკრძალავს ადვოკატებთან პირისპირ შეხვედრის და პოზიციის შეთანხმების უფლებას. პოლიციელები როგორი გადმოვიდნენ ეგრევე სერგოსთან მივიდნენ ისინი, აქ მიუხედიათ იქით, რომ იქით იქაჩება ვიღაცა და პირდაპირ სერგოს უთხრეს, რომ უნდა გამოკვეთ და გავარკვიოთ რა სია საქმეობა. სერგოს აადგა და გაყვა.